მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. სალვადორ დალის ტარო. ჩვენ უკვე ვიცით ეს ტარო. Და ესე იგი ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. Რამ გააფუჭა თქვენი ურთიერთობა? Რატომ მოხდა ამ ურთიერთობის დაპაუზება თუ დაშორება? Ჯერ არ ვიცით. Ეს დაპაუზება თუ დაშორება. Მოდით, კითხოთ, ჩავეკითხოთ ტაროს და რა ინფორმაცია აქვს მას. Თქვენი შერიგების პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, რამდენად არის? Ვნახოთ აბა. Და რამდენად გსურთ, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობის აღდგენა. Სურვილი უნდა იყოს პირველ რიგში, იმისათვის რომ აღდგეს. Ეს ურთიერთობა თუ არ არის სურვილი, მაშინ არ აღდგება. Და ეს პაუზა გადავა დაშორებაში. Ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. Ვინ ხართ თქვენ? Ვინ არის ის? Ნახოთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, აი ესე გავაკეთოთ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Თქვენ სინაშია სალვადორ დალის ტარო. Ეს არ არის ჩვეულებრივი ტარო. აი დამიჯერეთ მართლა, არის ძალიან მაგიური ტარო. Ძალიან ინფორმატიული ტარო. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, გამოუშვით თქვენი ფიქრები, თქვენი შეგრძნებები აი ამ ტაროსკენ. საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ინფორმაცია და ენერგია. ეს ხომ იცით უკვე? ეს ვიცით, ეს არის აქსიომა. ვიზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით და მის გვერდით ვიმყოფებით. რაზედაც ვფიქრობთ, იმ სიტუაციაში ვართ. დავიწყოთ. დავიწყოთ. ესე იგი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? ფორტუნა. ოი, მოტრიალებული მიჭირო თუ. აი ეს. Fortuna მოვიდა, თქვენ როგორ ხედავთ? აბა ნახოთ ერთი კარტი. ორი და სამი. თქვენ როგორ ჩანს? Ну, ქალბატონისთვის თუ ვიმჟელებთ ქალბატონისთვის. Აქ ჩანს თქვენზე შეყვარებული პიროვნება. შეყვარებული პიროვნება ნახეთ, რომელიც ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. ფსიქოლოგიური პრობლემი ან ეწევა, ან ნარკოტიკსია, ან ალკოჰოლიკია, ან ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს. ამ ადამიანს გააჩნია, უბრალოდ გააჩნდა სერიოზული გრძნობები, მაგრამ როგორ არის იცით, აი რაღაცა როგორც აი აქ არის კაცი მოთავსებული ბოკალში, რომ გასაქანი არ აქვს. გასაქანი, სურვილი არის, მაგრამ აი ამ სურვილის განხორციელება ამ პიროვნებას არ შეუძლია. რომ აი თქვას, რომ აი მე ამ ადამიანთან, ამ ქალთან მინდა ურთიერთობა და რომ მიიყვანოს ბოლომდე. შეიძლება იყოს თქვენ შორის ინტიმი, მაგრამ აი გაგრძელება უკვე აღარ ჩანს, გესმით? აღარ ჩანს, რაღაცნაირად ამუხრუჭებს. ამ პიროვნებაში იყო სურვილი და ეხლა არის რაღაცა დამუხრუჭებული, ასე ვთქვათ, გაჩერებული სიტუაცია. ვინაიდან ამ კაცს, ამ პიროვნებას აქვს ფსიქოლოგიური პრობლემები, როგორც გითხარით, აი სიბნელეშია, ნახეთ, სიბნელეშია მოქცეული მთლიანად. სავარაუდოდ ეს ადამიანი არის უფრო ალკოჰოლის ყველობაში, ან მოსაწევი, ან ნარკოტიკი. იმიტომ რომ აქ არის ისეთი, აი ბოკალია, ნახეთ, ბოკალი კი, ну, როგორც ვიცით, ალკოჰოლური სასმელებისთვის არის განკუთვნილი ჭურჭელი. ალკოჰოლი მოქმედებს გონებაზე, ტვინზე. აქ ჩანს ამ პიროვნების გრძნობები და მისი ნაბიჯები თქვენს მიმართ. მინდა გითხრათ, რომ თავიდან ყველაფერი დაიწყო სხვანაირად. თავიდან ეს ადამიანი თქვენ გეგონათ, ну, გეგონათ როგორ? როგორც წარმოაჩინა თავი და როგორც გაგეცნოთ, აი გეგონათ, რომ ეს იყო ძალიან კარგი პიროვნება, ნიჭიერი,
nu simpatiuri, chans, nici ieri, usas grot nici ieri, mengoni gamocenilic, sakmaut, tavi sakmeshi, popularuli. Ai ragața eseti, tavi sakmeshi, popularuli. Ragața hemzuaneli pirovneba tu, șelba helovneba și nu ragața eseti. Portuna, ese damin, tkveni bedia. Ai șehedet, tkveni bedi, portuna. Როგორც თქვენი ბედი, ისე შემოვიდა ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. Ესე იგი, აი ეს პირველი, მოდით ორ ვარიანტად გავშალოთ კიდათ, ორ ვარიანტად. Ესე იგი, ეს თქვენზე, ქალზე ვსაუბრობ და შემდეგ მამაკაცზე ვისაუბრებ. Ანუ პარტნიორებზე ვისაუბრებ, აი ესე. Ხო, ესე იგი, აქ ჩანს თქვენი პარტნიორი, აი ესეთ შემოქმედებითად ნიჭიერი ადამიანი, ბუნებრივი ნიჭი აქვს. Nahot tkvenda is tkvenda is es adamiani bednieria tkventan iqo uprosurat bednieri iqo tkventan nahet rogor gantskhromashia rogori bednieria magram ra vuqot am psikhologiur problemebs ra shia sakme aba nahot aba tkven rogor chankhart თქვენ როგორ ჩანხართ? Აქ ჩანხართ როგორც დიდი ადამიანი ხართ, მაგრამ ბავშვური ხასიათით. Ეს საუბრობ ახლა ქალბატონზე. Ქალბატონო, თქვენ დიდი ხართ, მაგრამ ბავშვური ხასიათი გაქვთ. Აი ძალიან ძალიან ლაღი, ძალიან მსუბუქი, ძალიან ბავშვური. Აქ ჩანს თითქოს ფარული რაღაცა პრობლემები, ფარული მოწინააღმდეგე ადამიანები, რომლებთაც რომელთაც აქვთ დიდი შური თქვენს მიმართ, აი შეიძლება ითქვას თვალებით გჭამენ, თვალებით. თქვენი ყველაფერი შურს, თქვენი მიხრა-მოხრა, თქვენი ცხოვრება, თქვენი შეხედულება ხალხი, აი ესე, აი. Გახსოვთ დათათუთაშყიაში რომ არიან ცოლქმარი ბუდარა და ბუდარი ხა? ო გახსოვთ. როგორ შეშორდებათ ხლისტებს და როგორ ჩაქოლავენ ამ ცოლქმარს და როგორ ცემენ. Shuri, shuri, boroteba saketebineps adamianebs. Geshinodet chemokargebo shuris, me khla ai am tsqvilze ki ar vamobs, saertot geonebit. Geshinodet shuriani adamianebis, bogmiani adamianebis. Da saertot tu rame bednireba modis tken tskhorebashi, chatvalet rom es aris ghtismadli da tkventvis ra, ai tkventvis aris es ghtismadli da ilaparakot chota. Nu etsdebit rom tsarmoachinot. Nu ეცდებით რომ სხვებს ასე ვთქვათ ბჭყალებში დაუბრმავოთ ვიღაცებს თვალები, იმიტომ რომ ამ თვალების დაბრმავებაში შეიძლება იმან თქვენ დაგებრმავოთ თვალები გესმით. Შური ძალიან ცუდი რამეა. Შური არის შავი ენერგია. Შეიძლება ითქვას მაგიაზე ნაკლები არ არის თუ არა უარესი. Ამიტომ ყოველთვის ფრთხილად იყავით რომ არის საუბროთ თქვენ სიკეთეებზე ყველასთან. Შეგიძლიათ ისაუბროთ მარტო მშობელთან, დედასთან, რომელიც არ გიღალატებთ ხალხმა. Რომელთანაც დარწმუნებული ხართ, რომ აი თქვენი სიკეთე უნდა, თქვენი ბედნიერება უნდა. Ვნახოთ რა მოხდა. Რა მოხდა, რამ შეგიშალათ ხელი. Აი ეს გამოჩნდა აქ მოწინააღმდეგე ადამიანები. Სვლა სინათლისკენ, როგორც გვირაბის ბოლოს არის სინათლე. Სამყაროდან დიდი შეწევნა. Თქვენ ჩახართ გამარჯვებული, გამოდიხართ აი ამ ბარიერიდან, აი ამ რაღაცა წინააღმდეგობებიდან. Და ნახოთ ახლა ისევ დაუბრუნდეთ მამაკაცს. თქვენს პარტნიორს დაუბრუნდეთ. თქვენთან გრძნობდა თავს ძალიან კარგად და ახლა რა ხდება? Ახლა რა ხდება? Იცით როგორი რაღაც სიტუაცია, რომ აი თქვენი ურთიერთობა რაღაცა პერიოდი გაგრძელდა. Იყავით მშვიდად, მაგრამ მშვიდად იყავით, მაგრამ აი ამ სიმშვიდის ნიღბის ქვეშ, მშვიდი ნიღბის ქვეშ რაღაცა იმალება. რაღაცა ღელვა იმალება, რაღაცა თითქოს პიროვნული თუ ფსიქოლოგიური რაღაცა პრობლემები იმალება, იმიტომ რომ თქვენ აქ ჩანხართ განერვიულებული. Აქ ჩანს თასების დედოფალი. Თქვენ ჩუმად განერვიულებდათ აი ეს მამაკაცი. ჩხუბი არ იყო, არა, არ ჩხუბი არ იყო, არც კამათი. Უფრო რაღაცა ხასიათების შეუთავსებლობა.
ხასიათების შეუთავსებლობა და ხედვა, სხვადასხვა ხედვა გაქვთ თქვენ რაღაცა მოვლენების მიმართ, რაღაცა საკითხების მიმართ. Რაც თქვენთვის მიუღებელია და მისთვისაც მიუღებელია თქვენი შეხედულებები. Აი ეს განერვიულებდათ თქვენ და ეს განერვიულებთ. Ნახოთ ერთი შევხედოთ თქვენ ეს შევხედოთ რამდენად მოსწონდა სამყაროს ეს ურთიერთობა ნახოთ. Რამდენად მოსწონდა სამყაროს, მოსწონდა სამყაროს ეს ურთიერთობა. Აქ ჩანს ხუთიანის ხო, ხუთიანის ხმლები, მამაკაცი ასე ვთქვათ, აქაც ჩანს ფსიქოლოგიური პრობლემები მამაკაცის, აი შეხედეთ. Ფსიქოლოგიური სისუსტე, რაღაცა ნაკლი, რაღაცა გამოამჟღავნა ამ პიროვნებამ თანაცხოვრების პერიოდში. Სიყვარული რჩება ისევ სიყვარულად, მას უყვარხართ. Მას აქვს თქვენს მიმართ დიდი პატივისცემა, დიდი ლტოლვა, დიდი ინტერესი დღესაც. Აბა ვნახოთ თქვენი, თქვენი სურვილი რომ იყოთ მის გვერდით, თქვენი სურვილი რომ იყოთ მის გვერდით. ეს ურთიერთობა უკვე მოიაზრება წარსულში. Ეს მამაკაცი არის ძალიან, ძალიან მოწყენილი. თითქოს რაღაცა დაკარგა, თითქოს რაღაცა გადავიდა წარსულში. Თქვენ როგორ ხედავთ აბა ტარო, სალვადორ დალის ტარო, თქვენ როგორ ხედავთ ახლა მის გარეშე? Მის გარეშე. Აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Თითქოს რაღაცა მოხდა სამართლიანად, თითქოს თქვენ სამყაროს უყარხართ რაღაცნაირად. Იცით რა, რომ გითხრათ რომ ლაღად გრძნობთ თავს, რაღაც თითქოს მოჩვენებითი სილაღე გაქვთ, მოჩვენებითი, არაჩვენებთ გარეთ. Მაგრამ სახლის პირობებში შეიძლება ბევრჯერ გიტირიათ კიდევაც ჩუმად. Აი ესეთი სიტუაცია. Ნახოთ თქვენი სურვილი რომ იყოთ მის გვერდში, მის გვერდით რომ ის იყოს თქვენს გვერდში. Ნახოთ. Აქ ჩანს ენერგიულ, ენერგეტიკული სხვადასხვაობა. Თქვენს ხელში ეს მამაკაცი ცოდვა იყო და ამ მამაკაცის ხელში თქვენ. Თქვენს ხელში ეს მამაკაცი ჩანდა დაჩაგრული, იცით, ძალიან დაბალ იერარქიაში. Ეს ადამიანი მორჩილია თქვენიდან თავიდან ბოლომდე, თქვენ სიყვარულშია. Თქვენ ხართ მისთვის როგორც დედოფალი, განუმეორებელი, ალბათ სიცოცხლის ბოლომდე. Არ შეიცვლება მისი საბეჭდილება თქვენს მიმართ. Თქვენ მას დაადგით სკანდინავიური ნიშანი, ასე ვთქვათ, თავზე რუნები, გამარჯვების სიმბოლო. გამარჯვების სიმბოლო ადგას მას. ცოდოა ეს ადამიანი თქვენს ხელში. მართალია, თქვენ რომ ცალცალკე ცხოვრობთ, აი დღეს, ცალცალკე რომ ხართ, ეს დაპაუზება თუ სამუდამო დაშორება, არ არის ეს სამუდამო დაშორება. არ არის ეს სამუდამო დაშორება. ეს არის ერთად ყოფნა, უბრალოდ გამოიკვეთა თქვენი უპირატესობა, თქვენი ენერგეტიკული უპირატესობა. Და ის არის უბრალოდ სუსტი თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ ეს ადამიანი რამდენად როდემდე გაუძლებს აი ამას, ასეთ მდგომარეობას. Იმედი აქვს რომ რაღაცა დამშვიდდება, იმედი აქვს რომ დაწყნარდება ეს ღელვა მის ცხოვრებაში და გადავა მშვიდობიან მხარეს თქვენთან ერთად. Ვნახოთ, დადგება კი ეს მომენტი თქვენ და ის. თქვენ და ის. გაჩვენოთ, შემოკარგებო. Რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემა მოდის, რომელიც ბარიერია, სერიოზული ბარიერი თქვენ შორის. Ეს ფსიქოლოგიური პრობლემა, აი იცით როგორ არის, შიზოფრენია, შიზოფრენიამდე მისული რაღაცა ფსიქოლოგიური დაავადება. თქვენს პარტნიორთან, თქვენს პარტნიორში. ქალებისთვის ვამბობ, ქალბატონებო, თქვენს პარტნიორს აქვს რაღაცა ფსიქოლოგიური სერიოზული პრობლემა. აი სერიოზული პრობლემა, რომელიც იცით რა არის, ჩვეულებრივი ადამიანისთვის არ არის ეს შესამჩნევი. ეს დროდადრო იჩენს ხოლმე თავს. ყოველთვის არ არის. აი თანაცხოვრების სიტუაციაში დაინახავს კაცი, დაინახავს ადამიანი ამას. მაგრამ აი ეს ერთი დანახვით და ერთი გასაუბრებით ვერ მიხვდებით ამას.
ძალიან სამწუხაროა. Აი ეს არის მიზეზი, რომ თქვენი ურთიერთობა მიუხედავად ასეთი კარგი დასაწყისისა და მე ვიტყოდი რომ ეხლაც დიდი გრძნობაა თქვენ შორის. Უბრალოდ აი ეს არის, აი ეს პრობლემაა, რომელიც გიშლით ხელს, რომ ერთად იყოთ. Ეს არის შემოკარგებო მე-18 არკანი თვარე ადამიანი, რომელიც არის ცვალებადი ხასიათის. Ხომ გაგიგიათ, აი თვარის ფაზების ცვალებადობასთან ერთად, რომ იცვლება ზოგიერთი ადამიანის, განსაკუთრებით როცა ემოციური ადამიანი, როცა ნერვიული რაღაც დაავადება აწუხებს, ასეთი ადამიანი ძალიან რეაგირებს მთვარის ფაზების ცვალებადობას. Აი სწორედ ეს ადამიანი არის ასეთი თქვენი პარტნიორი, ქალბატონებო. Თქვენი პარტნიორი არის აი ესეთი პიროვნება. Და ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ, რას განიცდით მის მიმართ, ვნახოთ. Რას განიცდით თქვენ მის მიმართ? Ну, თქვენ ხედავთ აქ, რომ თქვენ მის ცხოვრებაში იყავით, როგორც ოქროს საბადო, როგორც ადამიანი, რომ იპოვნის. Და ეს ადამიანი კი განაგრძობს გზას, ისევ აი რო იტყვიან თქვენ ცალკე და ის ცალკე ის განაგრძობს თავის გზას. ეს არის უფრო თქვენი არჩევანი, თქვენი და მისიც, იმიტომ რომ თქვენ ორივეს ერთად ყოფნა უკვე შეუძლებელი გახდა. დაგროვდა, იცით? დაგიგროვდათ ბევრი რაღაცა, აი ტოქსინი კი არა და ბევრი გაუგებრობები დაგროვდა. ხო გესმით, ბევრი გაუგებრობები დაგიგროვდათ. ვერ თანხმდებოდით ბევრ ამას ერთმანეთთან. Ხო. Აქ შანს ესეთი სიტუაცია, თქვენი პარტნიორი აღწევს რაღაც დიდ წარმატებას, ეს არის ტრიუმფალური სვლა და ეს სავარაუდოდ თქვენი დახმარებით, ან ვიღაც ახლობლების დახმარებით, მაგრამ ეს მინდა გითხრათ, რომ ეს არის თვითონ ვერაფერს ვერ იზავდა, რომ არა თქვენი დახმარება, ან ვიღაც ადამიანების დახმარება. აი ეს კიდევ ვამბობ, აი ეს ადამიანი საკმაოდ ცნობილია. ვნახოთ აბა მისი შემოქმედებითი ნიჭი, როგორ ჩანს. აი ჩანს აქ რვიანების მონეტები, ადამიანი, რომელიც არის მარტო. ეს ადამიანი უნდა იყოს მარტო, იცით? იმიტომ რომ ძნელია მასთან შეგუება. მამაკაცზე მაქვს საუბარი. არის ძალიან ისეთი მშრომელი, გრძნობს რომ ნიჭიერია რაღაცა მიმართულებით, რაღაც სამყაროდან ბოძებული რაღაცა დიდი ნიჭი აქვს. არ ვიცი რა სფეროში, ექიმია, მხატვარია, მუსიკოსია თუ რა არის, მომღერალია თუ რა. მოკლედ დიდი ნიჭი აქვს ამ ადამიანს, რაღაცა ხელოვნების. შეიძლება ცნობილი ექიმია, ან რაღაცაშია ცნობილი. მას ურჩევნია, რომ იყოს მარტო. აი ესე ურჩევნია. Და ალბათ თქვენთვისაც ესე არის მისაღები უფრო, თქვენთვისაც. ალბათ. თორე ხომ არ მოხდებოდა ეს დაშორება. აი შემოკარგებო, რაღაც ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია წამოვიდა. ძალიან. Და ეს ვიდეო, ესე იგი, ასე თემაზე იყო. რა იყო მიზეზი თქვენი დაშორების, თუ თქვენი ურთიერთობის დაპაუზების? აბა ვნახოთ. ხო, ნუ ასე იგი, დანარჩენი თქვენ უნდა ნახოთ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ უნდა განსაზღვროთ, ვისაც მიესადაგებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. ცოტა არ იყოს რაღაცნაირად ჩავერთე, იცით? რაღაცნაირად ჩავიხლართე ამ ინფორმაციაში. თითქოს აი რაღაცა თანამონაწილე გავხდი აი ამ ორი ადამიანის მათი ცხოვრების აღწერელი, თითქოს რაღაც ესე, და დავიღალე, დამღალა. გამოხატე თქვენი მადლობა, მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქე, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხოლო რაც შეეხება, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 5 9 9 5 7 7
Sami otri sami. Vime ore puti tschra tschra. Puti shvidi shvidi. Sami otri sami. Dami reket, dami mesijet. Dau tkat drosati, dat kwen tuiz gavshavot, arot kwen save shekit hodzet. Kwen ive chartu lobit. Chemi telefonis numere puti tschra tschra. Puti shvidi shvidi. Sami otri sami. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ და იქვე მოხდება ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.